ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და კვლავ პირდაპირ ეთერში ვთავ თავისუფლების მოედანს, რომელიც დღეს მოვლენათა ეპიცენტრია. როგორც ხედავთ, იქ საკმაოდ ბევრი ადამიანია მისული, თუმცა ჯერ მათ არ შეერთებიათ კოლონები, რომლებიც მოძრაობენ თბილისის სამი მიმართულებიდან. ქართული ოცნების სვლელობას ყველა მიმართულებიდან აქციის საორგანიზაციო ჯგუფის წევრები არეგულირებენ. ასეთი ჯგუფები მუშაობენ ვაკის პარკიდან, ავლაბრიდან და დინამო სტადიონიდან მოძრავ კოლონებთან. ისინი მსვლელობის მონაწილეებისთვის სპეციალურ კორდონს აკეთებენ, რათა მსვლელობისას პრობლემები არ შეიქმნას. თუმცა ხალხის სიმრავლის გამო ტრანსპორტის მოძრაობა ფაქტიურად ყველა მხრიდან შეზღუდულია. ახლა პირდაპირ ეთერში ადევნებ თვალყურს. ავლაბრის კოლონა შეუერთდა უკვე თავისუფლების მოედანს. ავლაბრის მეტროდან დაძრული კოალიცია ქართული ოცნების აქციის ლიდერები ლოზუნგით „ჩვენ ვიწყებთ“ მოუძღვებოდნენ. თქვენ ახლა კადრში ხედავთ, რომ ისინი უკვე შეუერთდნენ მოედანზე მყოფ ადამიანებს. ავლაბრის მეტროდან მოძრავ კოლონას მოუძღვებოდნენ ლიდერები კახი კალაძე, ელისო ჩაფიძე, დავით მაღრაძე, გუგული მაღრაძე, ვახტანგ ხმალაძე, ბიძინა გუჯაბიძე. მხარდამჭერთა რაოდენობა, როგორც ხედავთ, უკვე ძალიან ბევრია. ყველა მიმართულებით აბსოლუტურად გადაკეტილია და შეზღუდულია ტრანსპორტის მოძრაობა. საქართველოს მოქმედი ჰიმნის ავტორი დავით მაღრაძე აცხადებს, რომ დღეს გამარჯვების მოძრაობა იწყება. თქვენ ამწუთებში უკვე ფილარმონიას ხედავთ პირდაპირ ეთერში. ტექნიკური ხარვეზების გამო სიგნალი ფუჭდება, თუმცა ჩვენ შევეცდებით, რომ კიდევ ერთხელ ცადოთ ჩართვა ფილარმონიიდან, სადაც როგორც ჩანს უკვე შეუერთდა ორი კოლონა: ვაკის მიმართულებიდან მოძრავი კოლონა და დინამო სტადიონიდან მომავალი აქციის მონაწილეები. დიახ, თქვენ სწორედ ამ პროცესს ადევნებთ ახლა პირდაპირ ეთერში თვალყურს. როგორც ხედავთ, ჩვენ პირდაპირ ვიდეო სიგნალებს გასწვის თითქმის ყველა მიმართულებიდან. ამწუთებში ეს არის თავისუფლების მოედანი, სადაც ხალხი ელოდება ფილარმონიიდან დაძრულ კოლონას. როგორც წაღან უკვე გითხარდა, თქვენ თავად ნახეთ კაჩი, ავლაბრის კოლონა უკვე შეუერთდა თავისუფლების მოედანზე მყოფ ადამიანებს. ეს კი უკვე ფილარმონიაა. ფილარმონიასთან
ავლაბრის მიმართულება უკაცრავად დინამო სტადიონის მიმართულება და ვაკის მიმართულება უკვე შეერთნენ და თუ როგორც ეხლა პირდაპირ ეთერში ადევნებ თვალყურს ისინი დაიძნენ თავისუფლების მოედნისკენ ისინი კოსტავაზე იმყოფებიან. Thank you.
რა, ჯამბეული და სული. რამდენიმე წუთში თავისუფლების მოედანზე შეკრებილ საზოგადოებას უკვე შეუერთდება დანარჩენი ორი კოლონა. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავ ჩვენს კორესპონდენტს ნოდარ ჩაჩუას, რომელიც რუსთაველზე იმყოფება. ნოდარ, ეთერში ხარ? ნოდარ, პირდაპირ ეთერში ხარ? ეხლა თქვენ კადრში ხედავთ, რომ უკვე გადაკეტილია რუსთაველის გამზირი. ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით რუსთაველის მეტროსთან და აქ მოემართება ადამიანები, რომლებიც შეიკრიბნენ ფილარმონიის მოედანს, ფილარმონიასთან კი ადამიანები შეიკრიბა ნაწილი, ერთი კოლონა დინამოდან, მეორე კოლონა კი ვაკის პარკიდან. მე გამიჭირდება დაახლოებითი ციფრის დასახელება, თუმცა ეს არის საკმაოდ მრავალრიცხოვანი კოლონა და ისინი უკვე ერთად მიემართებიან თავისუფლების მოედნისკენ. აი თქვენ კაცში ცეხლა ხედავთ, რომ ჩემს უკან მოდის უკვე მეორე კოლონა, ეს არის საკმაოდ მრავალრიცხოვანი კოლონა და მათ წინ მოაქვთ და უჭირავთ ხელში ბანერი. ჩვენ ვიწყებთ ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას იწყებს. ეს არის სწორედ იმის დასტური და სწორედ ეს ბანერი გამოხატავს იმას, რომ ქართული ოცნება დღეიდან იწყებს საარჩევნო კამპანიას. როგორც უკვე გითხარით, კოლონის ერთი ნაწილი უკვე დაიძრა თავისუფლების მოედნისკენ. ახლა თქვენ კაცში ხედავთ უკვე კოლონის მეორე ნაწილს და გადაკეტილია მთლიანად რუსთაველის გამზირი, ასევე შევსებულია ტროტუარები. აი მე ოპერატორს ვთხოვო, რომ კაცში გვაჩვენოს ის კოლონა, რომელიც ეხლა მოემართება ფილარმონიის ფილარმონიიდან, ფილარმონიასთან კი ისინი ნაწილი, კოლონის ერთი ნაწილი შეიკრიბა დინამოდან, ხოლო მეორე ნაწილი ვაკის პარკიდან. ნოდარ, გესმის ჩემი? ნოდარ, თუ გესმის ჩემი, ვინ იმყოფებიან პარტიის ლიდერებიდან, კოალიციის ლიდერებიდან, ვინ მოუძღვება კოლონას და თუ არის შენთვის ცნობილი სად იმყოფება ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ამ დროს? აი როგორც უკვე გითხარით, თქვენ ხედავთ კოლონას, რომელიც მოემართება ფილარმონიიდან. მე ჯერჯერობით ვერ ვხედავ ლიდერებს, თუ ვინ მოუძღვება ამ ადამიანებს, ამ მოქალაქეებს წინ. ჯერჯერობით არ ჩანს არც ერთი ლიდერი, თუმცა სავარაუდოდ ისინი ვაკის პარკიდან მოემართებიან და ჯერ ამ ეტაპზე არ არიან მოსულები აქ. როგორც უკვე გითხარით, ერთი კოლონა უკვე დაიძრა თავისუფლების მოედნისკენ. ეს არის კოლონის მეორე ნაწილი და მათ წინ მოაქვთ დიდი ბანერი, სადაც წერია შემდეგი სიტყვები: ჩვენ ვიწყებთ, რაც ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნება დღეს საარჩევნო კამპანიას იწყებს. ის მიმდებარე ტერიტორიიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წამი კიდევ დავტოვოთ კაცში ის კოლონა, რომელიც დინამოდან და ასევე ვაკის პარკიდან შეერთდა ფილარმონიასთან და ეხა უკვე ერთად მოემართებიან თავისუფლების მოედნისკენ. კოლონა როგორც კი მოახლოვდება, ჩვენ აუცილებლად ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში. ამასობაში შეგვიძლია ვნახოთ ალბათ, რა ხდება თავისუფლების მოედანზე პარალელურად და შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ჩართვას რუსთაველის მეტროდან. აი თქვენ ახლა კაცში ხედავთ ასევე ყვითელ ფორმებში ჩაცმულ ადამიანებს, რომლებიც არიან ქართული ოცნების საორგანიზაციო ჯგუფის წევრები და ისინი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ დაარეგულირონ მოძრაობა, გაწმინდონ მოძრაობა, რათა ყოველგვარი ექსცესი იყოს აცილებული, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, მე გამიჭირდება გაახლოებით რაოდენობა ხალხის ხმისა, თუმცა ეს არის საკმაოდ მრავალრიცხოვანი კოლონა, რომელიც მიემართება თავისუფლების მოედნისკენ. Thank you.
ახლა კაცი ხედავთ ორ მიმართულებას თავისუფლების მოედანზე შეკრებილი ადამიანები ელოდებიან კოლონას რომელიც მიემართება ფილარმონიიდან და დაახლოებით 10-15 წუთში ალბათ ისინი უკვე იქნებიან მოედანზე სწორედ ამ დროისთვის არის დანიშნული მიტინგის გახსნა სადაც რომლის გეგმებსაც თუ კონკრეტულად რა იქნება მიტინგზე, ვინ იქნებიან კონკრეტული გამოსვლები, ორგანიზატორები ჯერჯერობით არ ახმაურებენ. ჩვენ ამ მიტინგსაც პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ რამდენიმე წუთში, თუმცა ჯერ პირდაპირი ჩართვები სხვადასხვა ადგილებიდან, საიდანაც კოლონები მოემართებიან. მე შეგახსენებთ, რომ თბილისის ცენტრში ტრანსპორტის მოძრაობა ფაქტიურად პარალიზებულია, იმიტომ რომ ადამიანების რიცხვი ძალიან დიდია. ლებიც ამ კოლონას მიუძღვიან ბატონო დავით ბატონო დავით თუ შეიძლება თქვენ ბატონო დავით აი რომ გითხრათ კიდევ ერთხელ რომ გითხრათ თქვენ ეხა საიდან მოემართებით ბატონი დავით ზურაბიშვილია საიდან მოემართებით ეხა და რამდენად დიდია ხალხის რაოდენობა რომელიც ეხა დავით ზურაბიშვილი ჩემთან ერთად მოემართებოდა დიდუბიდან უბაზე ბატონო ზურაბიშვილი ეკაბესელია მე და უამრავი ხალხი 10000-ობით ეროვნული სტადიონიდან წამოვედით და 10000-ობით ადამიანი მოდის თვითო მიმართულებით. გადაჭედილი არის უკვე თავისუფლების მოედანის რუსთაველიც, სულიად ნათელი არის რომ ჩვენ დავიწყეთ და ჩვენ კარგად დავიწყეთ. ჩვენ ვართ გამარჯვების მოლოდინში და ჩვენ ვიზეიმებთ ოქტომბერში გამარჯვებას ასეთივე ხალხრავლობით. დიდი მადლობა ისქო ქართული ოქმების ერთ-ერთი ლიდერი რომელიც მოემართება და მოყვება კოლონას რომელიც მოდის ფილარმონიიდან იქ კი შეკრება მათ დაიწყეს ის იქ კი კოლონას ერთი ნაწილი შეუერთდა დინამო სტადიონიდან ხოლო მეორე ნაწილი ვაკის პარკიდან აი როგორც თქვენ ხედავთ რუსთაველის გამზირი ამ წუთებშიც არის გადაკეტილი და საკმაოდ დიდია ხალხ კოლონის რაოდენობა რომელიც თავისუფლების მოედანზე მიდის მე ოპერატორს თხოვრო თუ არის შესაძლებლობა რამდენიმე წუთი ისევ დავტოვოთ ეს კოლონა კაცში და თქვენ თავად ნახავთ და საკმაოდ დიდია ხალხ კოლონის რაოდენობის ადამიანები მიემართებიან კან პირდაპირ ეთერში ადევნებ თვალყურს თავისუფლების მოედანს სადაც იქ შეკრებილი ადამიანები უკვე ელოდებიან კოლონების შემოერთებას ჩვენ ვახორციელებთ პირდაპირ ჩართვებს ყველა იმ ადგილიდან სადაც მოვლენების ცენტრი ამ წუთებში მემაცნობეს რომ ინტერნეტით ჩვენ თვალსგვადევნებს 4700-ზე მეტი ადამიანი რაც ფაქტიურად რეკორდული მაჩვენებელია ჩემი ძმა, ხაუ. მოგეთ, მოგიდა, გადონ. ვოთა მე ისავაჩი. აუ, აუ. აი, გამოვაცი.
როგორც ხედავთ, თავისუფლების მოედანი ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული აქციის მონაწილეობით ფაქტიურად უკვე სავსეა. ხალხის ნაკადია რუსთაველის გამზირსა და კოლმეურნეობის მოედანთან დამაკავშირებელ გზაზე, ასევე ლეონიდისა და ლესელიძის ქუჩებზე. როგორც თავისუფლების მოედანზე შეკრებილ ადამიანებს აღცნობეს, აქციას უკვე შეუერთდნენ და თქვენ პირდაპირ ეთერში ნახეთ ავლაბრიდან დაძრული აქციის მონაწილეები. Და ამ წუთებში ვრცელდება ცნობა, რომ დემოკრატიული მოძრაობის თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძე სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს წევრებთან ერთად ქართული ოცნების აქციას ლეონიდის ქუჩიდან შეუერთდა. დემოკრატიული მოძრაობის თბილისის სრული აქტივი კი უკვე თავისუფლების მოედანზე იმყოფება. თავისუფლების მოედანზე ყველა უკვეელოდება ფილარმონიიდან დაძრულ კონცერტს. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ჩართვებით ეთერში.